მოგესალმე ვიტი აჯიზემ გიესურამელაშულმა გადაცემა პროფილში გულს ველადისა უბრა საკუთარ გზნობებზე და ინტერვიუს დროს იტირა კიდეც მიზეზი კი მისი რჩეულია რომელიც კარანტინის დროს დაშორდა როგორც გია ამბობს შეყვარებულს თავად დაშორდა თუმცა განიცდის და შერიგების იმედი უკვე აღარ აქვს გიასთვის ეს მძიმე და პირველი დაშორება არ არის სხვადასხვა გადაცემაში აქვს ყოფილებზე ნალაპარაკები თუმცა ცრემლები მისთვის პირველია რომელიც მისი მეორე ნახევრის გამო ვერ შეიკავა. მე კარანტინი ძალიან ცუდად გავატარე. კარანტინა, გადამედო საოცარი, დიდი კონცერტები ბელგიაში, ისრაელში, ამერიკაში და ის ძალიან განვიცადე, იმიტომ რომ ჩვენ რომ ბესვეძახით, სწორედ ის ბე მქონდა აღებული. თუმცა უკან არ დამიბრუნებია. კარანტინი რა თქმა უნდა განვიცადე, რადგანაც მე ვარ მომღერალი, რომელიც დღეში 3-4 ადგილას მღერის და 1500 კაცთან გამოდის. ფინანსურად კარანტინს არ უმოქმედია ჩემთვის, თუმცა იმოქმედა ჩემს პირად ცხოვრებაზე. დავშორდი საყვარელ ადამიანს კარანტინის დროს, რომელიც მე ძალიან მიყვარდა. მე არ ვარ პანიკიორი, ის კი პანიკიორი აღმოჩნდა ჩემს ცხოვრებაში. რაღაც მომენტებმა მასე იმოქმედა, არ ვიცი რატომ, მაგრამ ცუდად ვარ იმიტომ, რომ ძალიან მიყვარს ახლაც და ვერ ვივიწყებ. ძალიკომ გამლანძღა და მითხრა რომ არ არის ის ადამიანი ჩემი ღირსი, რადგანაც მან ცრემლები მომგვარა. არ მინდა ტირილი უბრალოდ ამ დონის უმწეო თუ იყო არ მეგონა, მე უფრო ძლიერი მეგონა. ახლა ვიცი რომ ისიც ძალიან ცუდადაა, მე ვწერდი მძიმე მესიჯებს და ამის გამო მოხდა ჩვენი დაშორებაც. მე გავაფუჭე ყველაფერი, მაგრამ უბრალოდ ძალიან ძლიერი მეგონა ის. ყველაფერში ზალიკო დამეხმარა. ზალიკო არის ადამიანი, რომელიც არ გაძლევს უფლებას, რომ ინერვიულო. ძალიან კარგი ბიჭია და სულ მეუბნება, რომ ყველაფერი კარგად იქნება. სულ მეუბნება, რომ ძალიან კარგი ხარ, გიესურამელაშვილი ხარ და დაიწყნარე ნერვებიო. მართალია ჭრილობებს მივაჩვია უკვე ჩემს ცხოვრებაში, თუმცა ძალიან მტკივა, მაგრამ ამ ყველაფერსაც გადავიტან აუცილებლად. ამბობს გიესურამელაშვილი მაია ასათიანის გადაცემაში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერე და არხირათა არ გამოდავოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.